ძვირფასო რადიო მსმენელებო, რა ტელემაყურებლებო. ეთერშია შუადღის პოლიტიკა რადიო სივრცის ეთერში FM 98.5-ზე. ჩვენ მაუწყებლობთ გაზაფხულის ქუჩის სტუდიიდან და ჩვენი გადაცემის მეორე სეზონი ეძღვნება მე-11 მოწვევის პარლამენტს და მასთან დაკავშირებულ საქმიანობას, თუ საკანონმდებლო ორგანო რა გამოწვევების წინაშე დგას, რა პროცესი მიმდინარეობს და როგორ ხორციელდება კანონშემოქმედებითი პროცესი. ეს ყველაფერი ძალიან აქტუალურია, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ ვხედავთ ახალი კანონების პაკეტს, ჩვენ ვხედავთ საგამოძიებო კომისიის საქმიანობას და რაც მთავარია, ეპიცენტრი ნელ-ნელა პოლიტიკური ცხოვრების ინაცვლებს ისევ პარლამენტის შენობაში. დღეს ჩვენი სტუმარია ნუკრი შოშიაშვილი, ისტორიკოსი და ჩვენი გადაცემის ძირითადი თემა იქნება და გვინდა ეს ეთერი დაუთმოთ 6 თვეს შეჯამებას, რომელიც გავიდა საპარლამენტო არჩევნებიდან. სხვათა შორის პარლამენტის თავმჯდომარემ შალვა პაპუაშვილმა ძალიან ვრცელი წერილი მიუძღვნა განვლილ პერიოდს და მომავლის მოლოდინს და ძალიან საინტერესო იყო იქ ჩამოყალიბებული დინამიკა და აქცენტები. შეიძლება ეს შეჯამდეს და დახასიათდეს, რომ დიდწილად საქართველოში აი იმ პოლიტიკამ, რასაც ქართული ოცნება ახორციელებდა, გაიმარჯვა. დაახლოებით ერთწლიანი მონაკვეთია მიმოხილული, დაწყებული შარშან მარტის თვიდან, როდესაც პრაქტიკულად დაიწყო საარჩევნო კამპანია და კულმინაცია იყო 26 ოქტომბრის არჩევნები და შემდგომ ჩვენ ვიხილეთ ძალიან ისეთი დრამატული მოვლენები, მორიგი არაღიარება, ბოიკოტი, გამოსვლები, პროტესტი, სადაც ფრონტის ხაზი გაივლო და პირდაპირ იყო ნათქვამი, რომ ერთია პარტიები, პოლიტიკური ძალები, რომლებიც რჩებიან ქართული პოლიტიკის ერთგულად ამოდიან ეროვნული ინტერესებიდან და მეორე მოინათლა ის ძალები და ის მხარე, რომლებიც მოქმედებენ გარე დაკვეთით, უცხო ქვეყნის ინტერესების შესაბამისად და მათი გავლენის ქვეშ. სწორედ აი ეს 6 თვის განვლილი 6 თვე მინდა შევაჯამო და თანათანობით დავიწყოთ ლაპარაკი იმაზე, თუ მომავალი 5-6 თვე ჩვენ რა გველოდება და სად შეიძლება მივიდეთ, ანუ წლევანდელი წელი შეიძლება იყოს და ალბათ იქნება კიდევაც ძალიან გარდამტეხი და ცვლილების შემომტანი ჩვენ დიდ რაღაც დროში პოლიტიკურ ცხოვრებაში. ხუთ თვეში ისევ იქნება ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები და საინტერესოა რა კონფიგურაციას მივიღებთ ჩვენ. ნუკრი, შეიძლება თუ არა ამაზე ლაპარაკი, აი ეხლა უახლოეს დღეებში განვითარებულ მოვლენების ფონზე ერთგვარ შეჯამებაზე ლაპარაკი, რომ აი როგორ შეიძლება დღეს დახასიათდეს შექმნილი ვითარება ქვეყანაში. მგონია რომ ჯერ პროცესი მიმდინარეობს და ესე საბოლოო შეჯამება ჯერ ადრე იქნება, ადრე არის, მაგრამ შეიძლება რაღაც კონტურები გამოვყოთ რა მიმართულებით წავიდა პროცესი და ნათელია რომ ეს პროცესი დაკავშირებულია ჯერ, ნუ გასაგებია რომ გეოპოლიტიკურ მოვლენებთან, მაგრამ მეორე მხრივ იმასთან, რასაც ქვია რაღაც სუვერენიტეტის გაზრდა და მთელი ის კანონშემოქმედებითი პოლიტიკა, რასაც დღეს აწარმოებს მმართველი პარტია, დაკავშირებულია სწორედ აი ამ სუვერენიტეტის მოპოვებასთან და რაც მთავარია იმ პროცესებთან, რა პროცესებიც ჩვენ ირგვლივ მიმდინარეობს. ფაქტია, რომ სამყაროში, მოდი ესე ვთქვათ, ქარბორბა არა არის, აგერ უკვე ვხედავთ პაკისტანი ინდოეთის საზღვართან, შეიძლება ახალი დიდი ომის დაწყებას, არსებობს რამოდენიმე რეგიონი, სადაც ეხლა ომი მიმდინარეობს, არის უკრაინა, არის ახლო აღმოსავლეთი, არის უკვე იმედი არ გაჩნდება, მაგრამ უკვე ბევრი ნიშანია, რომ გაჩნდება ინდოეთსა და პაკისტანს შორის, იქ კიდე ჩინეთი და ტაივანი და კავკასიაც არ არის შორს ამ კონფლიქტებისგან. და მთელი ეს პოლიტიკა მიმართულია იმისკენ, რომ რაღაც პოლიტიკურმა ძალებმა იფიქრეს, რომ ეს ჰეგემონია შენარჩუნებისთვის საჭიროა ეგრეთ წოდებული გადამწვარი ველის სტრატეგია, რაც ნიშნავს იმას, რომ შენ მოწინააღმდეგეს კი არ უტოვებ იმ რაღაც სივრცეებს, არამედ ანადგურებ ამ სივრცეებს და ისინი ვეღარ ახერხებ, მოწინააღმდეგე ვეღარ ახერხებს იმის გამოყენებას, რაც შეიძლება გამოიყენა. და ეგ ერთი სტრატეგია და მეორე სტრატეგია, ნუ ცეცხლის დანთების სტრატეგია, ხო? ესე ვიცით, რომ ყურადღება გადავიდეს სხვა კერებზე და შემდეგ რაღაც კომპლექსურად მოხდეს. ის თუ გადავა, ეს ფაქტია, თუ დომინოს პრინციპი ჩაერთო, ნუ იდეაში საქართველომ უნდა აანთოს კავკასიაში. მთელი რიგი აი ცეცხლი, იქ ჩრდილოეთ კავკასიაზეა საუბარი. სხვათა შორის ამაზე არა მარტო დასავლეთი, არამედ რუსეთი საუბრობს, რომ საქართველოდან არის პოტენციალი და მაგიტომაც ამართლებს, რატომაც აქვთ ეს ოკუპირებული ტერიტორია, რომ ეს რო არ იყოს ჩრდილოეთ კავკასიაში მათ სერიოზული პრობლემები შეექნებოდათ. ამიტომ ეს ერთიანი სივრცე, ეს ერთიანი სივრცის გაგება ქმნის მთელ რიგ რისკებს და მთელ რიგ გამოწვევებს ჩვენი სახელმწიფოს წინაშე. აქამდე როგორ იყო? აქამდე იყო ის, რომ ამ საკითხებს აგვარებდა შეერთებული შტატები, გარკვეულწილად ახდენდა ბალანსირებას რუსეთის, მაგრამ ეხლა აბსოლუტურად სხვა ამოცანები აქვს თვითონ შეერთებულ შტატებს. ჩვენ ვხედავთ თვითონ შეერთებულ შტატებში ორ პროექტს, ერთი პროექტი რაც დემოკრატების პროექტია, ეს ლიბერალური გლობალიზმი, ხო, ლიბერალური ინტერნაციონალის პროექტი, რომელიც გულისხმობს, რომ აქ რაღაცა მინი-რევოლუციური რეჟიმები უნდა შექმნილიყო, რომელიც უნდა გადასულიყო რუსეთში, ამიტომ ჩვენთან იქნებოდა რევოლუციური კლასი. ყველა საზოგადოებრივ, რა ვიცი, ჟურნალისტი იქნებოდა, NGO იქნებოდა თუ პოლიტიკოსი, ყველა რევოლუციონერი უნდა ყოფილიყო და ყველას მერე გაგზავნა შეგეძლო სხვა, ესე იგი, ყოფილ საბჭოთა რესპუბლიკაში. ჩვენ ვნახეთ უკრაინაში არა მარტო პოლიტიკოსები, არამედ არაპოლიტიკოსებიც, სამოქალაქო აქტივისტებიც მიდიოდნენ, ხო? ეს იყო რაღაც რევოლუციური კლასის შექმნის მცდელობა, რაც ნუ ობიექტურად არ ქმნიდა ისეთ სტაბილურ და მშვიდ გარემოს ქვეყნის პოლიტიკურ და საზოგადოებრივ ცხოვრებაში. ამას შეიძლება ეწოდოს ერთგვარი ლიბერალური ინტერნაციონალი, რომელიც ინდოქტრინიზაციას ახდენდა მთელი რიგი სფეროების, ძირითადად ეს იყო სხვათა შორის NGO სექტორთან დაკავშირებული ძალები, იმიტომ რომ შენ კი ახსენე პოლიტიკოსები, მაგრამ დიდი ნაწილი ან კარიერის დასაწყისში ჰქონდა NGO-სთან შეხება, ან მერე ხელისუფლების დაკარგვის შემდეგ უკან პორტირდა იქ. და ეს ლიბერალური ინტერნაციონალი წარმოადგენს რაღაცა ერთგვარი თითქოს და დასავლური ღირებულებების ნაკრებს, მაგრამ ისეთი სინთეზია მოცემული, რომ ჩვენ ვიღებთ პრაქტიკულად ყველა ქვეყანაში ერთგვაროვან რაღაც ჰომოგენურ ადამიანს და დასავლეთის გეოპოლიტიკური ინტერესების ავანგარდში გამოყენებული იყო სწორედ აი ეს ფენა, რომელთაც თვითონ ჯერათ რომ ემსახურებიან რაღაცა იდეალებს, რეალურად კი მოქმედებაში ეს ჩანს, რომ და იგულისხმება, რომ სინამდვილეში ეს ემსახურება ამ ინტერესებს. ამ ომმა, უკრაინის ომმა ყველაზე მეტად ეს გამოაჩინა, თუ რამე გამოაჩინა, იმიტომ რომ პრაქტიკულად ცივი ომის დასრულებიდან სამი ათეული წელი გავიდა და ადამიანებმა ისტორიის დასასრულის ირწმუნეს, რომ საბოლოო უზენაესმა სიკეთემ გაიმარჯვა, ჩვენ მივიღეთ ისეთი მოდელი მოწყობის ცივილიზაციის, რომელიც არის ყველაზე ოპტიმალური, არ შეიძლება ამაზე უკეთესი იყოს და ერთადერთი რაც დაგვრჩენია არის ის, რომ თანდათანობით ეს მოდელი განევრცოს მთლიანად რაღაცა მსოფლიო ძალებს. ანუ რომ ზუსტად იგივე ფორმატით, როგორც მსოფლიო მშრომელებს და რაღაცა კომუნისტურ ინტერნაციონალს ამართლებდა ვთქვათ საბჭოთა კავშირი და ეს ინტერვენცია იყო ამ მხრივ გამართლებული, იმიტომ რომ იქ მუშათა კლასი უნდა განთავისუფლებულიყო, ხო, ექსპლუატატორების ჩაგვრისაგან. ზუსტად იგივენაირად დიქტატურის გავლენისგან უნდა დახსნილიყვნენ რაღაც დემოკრატიული ძალები. აი ეს იყო პრაქტიკულად სარკისებურად, ანუ ანატომია და არქიტექტურა იგივე, შინაარსი უბრალოდ სხვა. და აი ამ ძალების ამათ ირწმუნეს. ამ ომმა გააკეთა ის, რომ ქვეყანას ცივილიზაცია დაბრუნდა რეალპოლიტიკის რეჟიმში, გეოპოლიტიკის რეჟიმში და ჩვენ გვანახა, რომ საბოლოო ჯამში, აი ისტორიის წიგნი ვისაც წაუკითხავს და ეს უკვე ძალიან ცოტა მithმეს მე-19 საუკუნის ისტორიაზე თუ ვლაპარაკობ, როგორ არის ეს ინტერესები დაფუძნებული, რას ნიშნავს საერთოდ სხვადასხვა სივრცეები. ამას წინათ ვკითხულობდი სხვათა შორის ჰენრი კისინჯერის წიგნს, რომელსაც ვერავინ ვერ დასწამებს, ხო? არა, არ არის, ესე ვთქვათ, დღეს ხო მოდაშია, რომ თუ რამე განსხვავებულს იტყვის ადამიანი, ის დასავლელიც რო იყოს, ის ხდება რუსეთუმე, კრემლის აგენტი, პუტინისტი, მაგალითად ჯეფრი საქსი, ესეა მონათლული მათთვის, ხო? ანუ ჰენრი კისინჯერს ამას ხო ვერ დასწამებ და მისი ტექსტები სავსეა სწორედ ამ გეოპოლიტიკური ხედვით, როგორ ხედავს აზიას და რომელიც გვაჩვენებს, რომ მაგალითად აზიას ტერმინიც კი ევროპულია, ხო? აზიელები ესეთი ერთობა არ ქონდათ და როგორი განსხვავებული და ფრაგმენტულია, მაგრამ ეს ცოდნა თანდათანობით იკარგება, მით უმეტეს საქართველოში, ვინც ესე ჭრილში შეიძლება პროცესს ხედავდეს. აქედან გამომდინარე, აი ეს, რაზეც შენ ძალიან საინტერესო ნაწილს მიადექი, რაზეც შენ ლაპარაკობ, რაღაც ჰომოგენურ ადამიანთა ერთობა ჩამოყალიბდა, რომლებიც თითქოს რაღაც დასავლური დროშის ქვეშ გამოდიან და ჩვენ ვხედავთ აი მათი მარკეტინგულ ატრიბუტიკას, რითიც ისინი ცდილობენ წარმოაჩინონ ერთგვარ იდეების დამცველად და აი ამ. სოუსის ქვეშ გააკეთონ რაღაცა წარსული გარკვეული მაგალითების აბსორბაცია, ხო, ხან რაღაცა პირველი რესპუბლიკიდან ამოწევენ გმირს, ხან აგვისტოს ომიდან და ცდილობენ ესეთი დიდი კოლექტიური ხატი სიმბოლიზმის შექმნა და თავისი რაღაც ლიბერალური ნაციონალიზმის შექმნან, ანუ რომელსაც რეალურად ქართულ ნაციონალიზმთან არანაირი კავშირი არ აქვს სინამდვილეში. აი შეიძლება რაღაცები მიითვისა, რაღაც სიმბოლოები მიითვისა, მაგრამ ეს ალტერნატიული უკვე ნაციონალიზმი და რომელიც მართალია საუბრობს, თითქოს საუბრობს რაღაც ეროვნულ ინტერესებთან, მაგრამ ეროვნულ ინტერესებთან არანაირი კავშირი არ აქვს სინამდვილეში. აქ საუბარია, რომ ნუ, როდესაც ჩვენ საზოგადოების გარდაქმნაზე ვიწყებთ საუბარს, აქ მთავარი არის სიმბოლოების გარდაქმნა. ყველა ამით იწყებს სიმბოლოების გარდაქმნით, იქნება ეს დროშა, სიმბოლიკა, ნარატივი, გმირები, რომელიც უკვე ახლებურად ან იცვლებიან ძველი გმირები, ან ახალი გმირები იქნებიან. ნუ ამ მიმართულებით ძალიან დიდი სამუშაო ჩაატარეს მათ ლიბერალებმა და შექმნეს საკუთარი რაღაც ნარატივები, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ეს მდგომარეობა იმ გეოპოლიტიკურ იმ ახალ გეოპოლიტიკურ გამოწვევებს თან მოდის რაღაცნაირად წინააღმდეგობაში და ვიტყვი რატომ. ეს ლიბერალური ნაციონალიზმი ჩამოყალიბდა პირველ რიგში ისეთ გარემოში, სადაც ხდებოდა ეგრეთ წოდებული ხავერდოვანი რევოლუციები და იყო იდეა, რომ მოხდებოდა დემოკრატიზაცია ლისაბონიდან პირობითად ვლადივოსტოკამდე, ხო? შესაძლებელი იყო ამ ყველგან ლიბერალური დემოკრატიების დამყარება, არსებობდა რაღაც მათ წარმოდგენაში რაღაც ჯგუფები, რომლებიც ამას ეწინააღმდეგებოდნენ, პოლიტიკური ავტოკრატების რაღაც გაერთიანება და ჩვენ თუ ამ ავტოკრატებს დავამარცხებთ, ავტომატურად ლიბერალური დემოკრატია დამყარდება, მაგრამ ეს ესე არ მოხდა. იქ სადაც მოხდა ეს გადატრიალებები, სახელმწიფო გადატრიალებები ხავერდოვანი რევოლუციების სახელით, როგორც ყოფილ საბჭოთა რესპუბლიკებში და სოციალისტურ ბანაკში, ნუ სერბეთი, საქართველო, უკრაინა, მოლდოვა, ყირგიზეთი, ისე არაბულ გაზაფხულმაც აჩვენა, რომ არათუ დემოკრატია არ მოდის, არამედ პირიქით სახელმწიფო ინსტიტუტების ჩამოშლასთან გვაქვს ხშირ შემთხვევაში საქმე და პირიქით შეიძლება ითქვას მთელ რიგ შემთხვევაში უფრო მეტი უსამართლობა და უფრო მეტი ავტოკრატიაც კი მოდის ამ პროცესების შედეგად. და ესე იგი ჩვენ საქმე გვაქვს რაღაცა სხვა რაღაცა ფორმასთან, ეს არ არის, ანუ სახელსა და შინაარსს შორის გაჩნდა დიდი უსქრული, მოკლედ. დემოკრატიის შუქურა ერქვა სააკაშვილის რეჟიმს და იმ დროს, როდესაც, რა ვიცი, უმოწყალოდ ექცეოდა ადამიანებს, ადამიანის უფლებები საერთოდ ფეხებზე ეკიდა, დემოკრატიის ინსტიტუტები პრაქტიკულად მოშალა, რაც შევარდნაძის დროს მეტნაკლებად ეხლა რაღაცა შეიქმნა, ისინიც კი მოშალა და ჩვენ მივიღეთ რაღაც აბსოლუტურად სხვა რეალობა. ამის გარდა მთავარი მიზანიც ვერ განხორციელდა. მთავარი მიზანი ხო ეხლა ის, რომ საქართველოში კი არ განხორციელდა სინამდვილეში, საქართველო იყო როგორც ბაზა, უკრაინაც იყო როგორც ბაზა, რომ მერე განხორციელებულიყო მოსკოვში ეს რევოლუცია. საბოლოო მიზანი ეს იყო ამ რევოლუციების, ხო? და მაგიტომაც აი სხვათა შორის ეს პირველი რესპუბლიკის პერიოდს ემთხვევა. რაღა გავს რაღაცით, აი გვახსოვს რომ ნუ მენშევიკები არ იყვნენ წინააღმდეგი, ესე იგი თებერვლის რევოლუციის, ისინი ოქტომბრის რევოლუციის წინააღმდეგი. არა, ის მათი მოწყობილი იყო თებერვლის რევოლუცია. მეტიც, ისინი არც კი ფიქრობდნენ დამოუკიდებლობაზე იმ კონტექსტში. აი, შენ ქართულ მენშევიკებზე იცი? ქართულ მენშევიკებზე. არა, ეგ რა თქმა უნდა, ეხლა ის ჯერ განუყოფელი ნაწილია და ჩვენი დამფუძნებელი კრების თავმჯდომარე, ეგ კარლო ჩხეიძე, იქ თავმჯდომარე იყო საერთოდ იქაური დუმის. როდესაც ბოლშევიკები მოვიდნენ, მაშინ დაიწყო ეს ანტირუსული რაღაც ნარატივები, მაშინ მიმართეს ქართულ ნაციონალიზმს, მაშინ დაიწყო ცოტა სხვანაირი, მაშინ დაიწყო მოკლედ. ოდნავ მოგვიანებით, კი, იმიტომ რომ ჩვენ შეგვექმნა რეალური საფრთხეები, კაცო, თურქეთის მხრიდან მოქარა და ომი სომხეთთან და მთელი ამბავი. აი სწორედ თუ ყველაფერი ანალოგიური არა, მაგრამ რეალურად ხო ეს განხორციელებული რაღაცა ისტერიული რუსოფობობა, ხო? რა თქმა უნდა, ხა 90-იან წლებშიც იყო ეს ანტირუსული მიდრეკილება, მაგრამ ის სულ სხვანაირი ნაციონალისტური რაღაცა დისკურსით ინიღბებოდა და სულ სხვა მიმართულება ქონდა და იქ არ იყო ესეთი, ესე ვთქვათ, ანთროპოლოგიური მიუღებლობა რუსის. კი, რუსეთი სახელმწიფო ჩვენი რაღაც ეს უფრო გაჩნდა აფხაზეთის ომის შემდეგ. და 2008 წლის ომის შემდეგ აბსოლუტურად შეიცვალა. მეც ასე ვიტყვი, მე ჩემთვის უფრო საინტერესოა, რომ ეს ნაციონალიზმი კიდევ უფრო გაძლიერდა 2012 წლის შემდეგ. ანუ ესეთი ისტერიული, აი მაგალითად სააკაშვილის ქმედებებს ტურისტებთან მიმართებაში, ესეთი აგრესიით არ ხვდებოდნენ ისინი. მაგრამ ეხლა ისინი პირიქით, ანუ განამტერი ის მტერად აღქმულია ამ ჯგუფის მიერ, არა რაღაცა მაინც და მაინც რუსი რაღაც შეიარაღებული ადამიანი, არამედ აქ ვიღაც ქალი და ბავშვი, ხო? იქ ჩვენ ნახეთ გადაცემაც კი, სადაც მიდის ადამიანი და ბოდიში და პუტინ ხუილოს ეუბნება ეს ქალს, რომელიც მცირეწლოვან შვილს კალასკაში ესე იგი. ნუ ეს თუ გადაცემაში მოხვდა, შეიძლება დიდი მე არ მინახავს, მაგრამ შეიძლება დიდი ვარაუდი რომ ეს არის სწორედ აი ეს მედია პროდუქტი. ერთ-ერთი ნიშან-თვისება სწორედ ის არის აი ამ ლიბერალურ ინტერნაციონალიზმში, ძირითადად მთელი მოვლენები ვითარდება მედიაში. ჩვენ ვხედავთ, რომ თუ მედია გაშუქება უზრუნველყოფილი არ არის, პროცესი პრაქტიკულად არ ხდება. ადამიანმა აუცილებლად უნდა მოიღოს ტელეფონი და თუ აპირებს რომ შეურაცხყოფა მოგაყენოს, ეს უნდა გადაიღოს. თუ არ გადაიღო, ისე აზრი არ აქვს. ანუ პრაქტიკულად მთელი ეს დაპირისპირება გადავიდა ვირტუალურ რეალობაში, თორემ და ამიტომ ძალიან კარგი ტერმინი შექმნეს რუსოფრენია, რომელიც ნიშნავს, რომ ერთის მხრივ ეს არის, რომ რუსეთი სუსტია და მარცხდება და არაფერი არ შეუძლია, მაგრამ მეორე ეს არის ტოტალური შიში რუსის მიმართ. ანუ ჩვენ ვხედავთ იგივე აი ამ გამოხტომებს, ხო, აი რაღაცა რუსეთის დემონსტრაციულ შეურაცხყოფას რუსი ადამიანის მხრიდან, მეორე მხრივ ვხედავთ, რომ მეორე ნაწილია, რომ აი ამდენი რუსი ცხოვრობს, დადის გაიარეთ თბილისის ქუჩებში, ხო, მაგრამ ამ ტოტალურ იმას რაღაც დევნას ვერ ნახავ და ამიტომ ეს წინააღმდეგობრიობა დღეს პოლიტიკურ ტერმინოლოგიაში მოინათლა სახელად რუსოფრენიად. აქედან გამომდინარე, ეს ძალიან ისეთი საინტერესო ფენომენია. ყველა უფრო საინტერესო არის ის, რომ რაზე თამაშობს. თამაშობს ძალიან მარტივ სქემებზე და ეს მარტივი სქემა ზოგადად ეგ ლიბერალიზმი, არა მარტო ნაციონალიზმი, ლიბერალური ნაციონალიზმი, არამედ ლიბერალიზმი თამაშობს ძალიან მარტივ რაღაცა კონსტრუქცია, ადამიანის კონსტრუქციებზე, რომელიც ისეთ ადამიანზე თამაშობს, რომელიც სამყაროს აფასებს მომწონს არ მომწონს კატეგორიებით რა. არის ესეთი რიჩარდ კეი, ესეთი ფსიქოლოგი არის, რომელსაც უწერია ესეთი მარტივი ადამიანის მიერ დანახული სამყარო და ესეთი ადამიანის მიერ დანახული სამყარო ეს არის, რომ აი რაღაცა მომწონს, რაღაცა არ მომწონს. ანუ რაღაცა სასიამოვნოა, რაღაცა არა სასიამოვნო. სხვა უფრო რთული კონსტრუქტები მის შეფასებაში, მის აღქმაში უბრალოდ არ არსებობს. ანუ პრაქტიკულად შენ ამბობ, რომ ესეთი მარტივი ადამიანის გამომსახველობითი აპარატი მთლიანად დავიდა იმ 6 Facebook-ის მოწონების 6 სახეობაზე, რომელიც მოცემული არის ტექნიკურად ამ აპლიკაციაში, ხო? ეს არის რაღაცა მოწონება, დაჰაჰავება, რაღაცა გული და მეორე ის გაბრაზებული ადამიანი და დანარჩენი ორიც არის რაღაცა გლოვისთვის. ანუ აი პრაქტიკულად ამაში მოექცა მთლიანად და შესაბამისად აი ამ 6 ნაწილის გაყოფა შეიძლება კარგად და ცუდად შუაზე. პრობლემა რაშია? პრობლემა არის იმაში, რომ რასაც ქადაგებს ლიბერალიზმი, რაღაც მრავალფეროვნებას და რასაც ის აწარმოებს, არის ორი განსხვავებული რამე. სინამდვილეში ის ერთსახოვან ადამიანს აწარმოებს და ჩვენ ესეთ ადამიანებს, ანუ ეთიკიდან, ნუ შეიძლება ეთიკა ამას არ დავარქვათ, მაგრამ ეთიკიდან, ქცევის ნორმებიდან, ლოზუნგებიდან, პოლიტიკური მესიჯ ბოქსებიდან დაწყებული, რავი, სერბეთის აქცია რო ჩართო და საქართველოს აქცია ერთი და იგივე ადამიანი ყვირის და ერთი და იგივე ქცევის ნორმები აქვს, ისტერიული, ისტეროიდული. და რა, ამერიკაში იელის უნივერსიტეტთან კამპუსის აქცია ჩართო, იგივე იყო. იგივე, ანუ ვერ გაარჩევ, ეს არის ერთსახოვანი ადამიანი, აბსოლუტურად ერთსახოვანი ადამიანი, რომელიც ფუნდამენტია ლიბერალიზმის. და როგორც კი ჩნდება სხვა ადამიანის ტიპი, ნუ თავის ეგზისტენციალიზმის, თავის ანთროპოლოგიით, ნუ ადამიანები ესე ვართ გამოწყობილი, რომ არ შეგვიძლია ვიყოთ ერთნაირები. აი არ შეგვიძლია ვიყოთ ერთნაირები. ყოფიერებაში, ისტორიაში ყოველთვის დევს ეს რაღაც დიალექტიკა, დევს ეს სხვადასხვა ადამიანის ტიპაჟი უნდა ახორციელებდეს ისტორიას რა. მათ შეიძლება ერთმანეთთან კონფლიქტი ქონდეს, მაგრამ ჰომოგენიზაცია ვერც საბჭოთა კავშირმა ვერ მოახერხა, ვერც ფაშისტურმა რეჟიმმა ვერ მოახერხა და ვერც ლიბერალური რეჟიმი ვერ მოახერხებს, ვერსად ვერ მოახერხებს. ჰომოგენიზაცია ადამიანის ბუნებისთვის არის, ადამიანის ბუნებასთან მოდის წინააღმდეგობაში. კი, ეს შეიძლება მან მოახერხოს დროებით ადამიანის ბუნების დათრგუნვა, მაგრამ სხვადასხვა საშუალებებია. ამ ბუნების დათრგუნვის. ერთ შემთხვევაში, აი მაგალითად, აი როდესაც საუბრობენ დასავლეთში თავისუფლება. სინამდვილეში უნდა ითქვას, რომ აი რა თავისუფლებაზეა საუბარი. კი, საბჭოთა კავშირში იყო პირდაპირ ცენზურა, მაგრამ ეხლა არის გაცილებით დახვეწილი ფორმები იყო დასავლეთში, ვიდრე საბჭოთა კავშირში. იქ მაგალითად წიგნის გამოცემა გინდოდა, ხო? რეცენზია ვერ გაიარე. ძალიან მარტივი. ან თუ ესაც გადალახე, უბრალოდ არ მოხვდები შენ იმ მარკეტოლოგიურ ჯგუფებში, სადაც შენი წიგნი ცნობილი გახდება და იქნება მარგინალიზებული. ძალიან ის ეხლა ვფიქრობ და ძალიან მნიშვნელოვანი ტერმინი ახსენე. ერთი არის რომ ის გეოპოლიტიკური განზომილება უკვე დაბრუნდა და უკვე საზღვრები სხვანაირად გაევლო სახელმწიფოებს შორის, ესე ვთქვათ, მაგრამ მეორე არის, რაზეც შენ ლაპარაკობ, აი ამ ჰომოგენიზაციაზე ადამიანის. მინდა სხვა ნაწილზე ვილაპარაკოთ, რას შეიძლება უკავშირდებოდეს ეს აი ეს ვთქვათ, ეს ლიბერალური ინტერნაციონალი, იმიტომ რომ აი ამ პროექტის შეტანა ისეთ ქვეყნებში, რომელსაც სხვა ტიპის ეროვნული უსაფრთხოების საკითხები და გამოწვევები გააჩნია და სადაც პრიმატად აცხადებ, რომ აუცილებლად გინდა თუ არა, ანუ შენ უნდა იზომებოდე დემოკრატიის ნიშნებით და მეორე ხარისხოვანია, რომ შენ რა ეგზისტენციალური საფრთხე გემუქრება, ხო, დღეს აქ, რაც საქართველოში ვნახეთ, როგორც კი ომი დაიწყო, საქართველოს იმ წუთშივე გაეხსნა თავისი ტრავმები, ხო, და იმ წუთშივე სხვანაირად შეხედა თავისი რაღაც საკითხების პრიორიტეტს. მაგრამ ამისთვის დასავლეთისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის. შენი აზრით ეს ხო არ შეიძლება უკავშირდებოდეს ისეთ ფუნდამენტურ საკითხს, სადაც ქვია მემარცხენეობა, მემარჯვენეობა, სადაც ანუ სახელმწიფო სწორედ იმიტომ არის გაწანასწორებული და დაბალანსებული და რაღაცნაირად ხელისუფლების შტოები თანაბრად იმიტომ აკონტროლებენ, რომ აი ეს არის ყველაზე სასურველი გარემო იმ დიდი კორპორაციებისთვის, რომლებიც როგორც სერვისს იყენებენ სახელმწიფოს, სანაცვლოდ კი თვითონ მათი კაპიტალი, ესე ვთქვათ, შეუზღუდავად უნდა მრავლდებოდეს და იზრდებოდეს, იმიტომ რომ ამას აი ეს ჰომოგენიზაციაც შეიძლება უკავშირდებოდეს, რომელიც ადამიანს აღიყვევს არა მოქალაქედ, არამედ მომხმარებლად. ის რაც მაქსიმალურად გამარტივებული უნდა იყოს თავის ემოციაში, იმიტომ რომ იმ მარკეტოლოგიურ ჯგუფებში მათი იდენტიფიცირება ზუსტად მოხდეს და ის პროდუქტი, რაც მათ უნდა მიეყიდოს და ადამიანი როგორც მომხმარებელი უნდა იყოს, ფული უნდა დახარჯოს ამაში და შესაბამისად ზუსტად უზრუნველყოს იმ ფინანსური ნაკადების აკუმულირება, მოხმარება, რაც მსოფლიოში მიმდინარეობს, ამგვარად უნდა იყოს გადანაწილებული. ანუ აი ამ ნაწილს, ამ სპექტრს, ესე ვთქვათ, როგორ შემოიტანდი შენ მიმდინარე პროცესში? ზოგადად ამაზე შტიგლიციც სხვა ავტორებიც წერდნენ, დასავლეთს დაემართა ის, დასავლეთი დაუბრუნდა იმ სოციალურ უთანასწორობას, რაც იყო პირველ მსოფლიო და მეორე მსოფლიო ომამდე. მეორე მსოფლიო ომის შემდეგ დასავლეთში დაიწყო მკვეთრი შემცირება სოციალური, იმის მიუხედავად რომ რჩებოდა, ისტორიულ მინიმუმამდე დავიდა მეორე მსოფლიო ომის შემდეგ 80-იან წლებამდე ეს ესე იგი ზღვარი მდიდრებსა და ღარიბებს შორის. სწორედ ამ ახალ შეთანხმებას დაეყრდნო ახალი დემოკრატიები რეალურად. ჩვენ თუ ავიღებთ ევროპულ დემოკრატიებს, ეს დემოკრატიები იყო ორიენტირებული სწორედ რაღაც სოციალურ კეთილდღეობაზე, შეერთებულ შტატებშიც კი, ნუ რუზველტის შემდეგ დაიწყო სახელმწიფომ გარკვეულწილად ჩარევა, მაგრამ ნუ შეერთებულ შტატები მაინც დიდი ეკონომიკა იყო და შეეძლო კიდევ ამ თავისუფალი ბაზრის პრინციპებით ემოქმედა. 80-იან წლებში იწყება გარკვეულწილად ნეოლიბერალური შემოbrunება. ეს აქვე მინდა ჩაგეჭა და უბრალოდ არ გამოგრჩეს და ეს პლასტი ესე ვთქვათ შემოიტან, რომ ძალიან დიდწილად ეს იყო საბჭოთა კავშირით გამპირობებული, რა თქმა უნდა. 30-იან წლებში, სადაც რეალური განცდა არსებობდა, კონკურენცია და აბა რომელი მოდელი სჯობს და საბჭოთა კავშირი ამას აჩვენებდა, მერე ნუ იყო მეორე მსოფლიო ომი და ყველაფერი გადაეწყო ომის ინდუსტრიაზე, მაგრამ თვითონ ხრუშჩოვის დროსაც, ანუ 60-იან წლებში ეს კონკურენცია ამ ორ სისტემას შორის რეალისტური იყო, მაშინ ვერ იტყოდი, ეს 80-იანებში გამოჩნდა ჩამორჩენა საბჭოთა სისტემის, რომ 60-იან წლებში ისეთი მძაფრი, ესე ვთქვათ, არ იყო. ამიტომ ერთგვარად ის სოციალისტური ტენდენციები ევროპაში და უთანასწორობის აღმოფხვრა იყო დაკავშირებული იმით, რომ როგორც აქედან უყურებდნენ დასავლეთს, ისე იქიდანაც უყურებდნენ საბჭოთა კავშირს. საბჭოთა სისტემის შემთხვევითი არ არის, რომ საბჭოთა სისტემის ჩამოშლამ გამოიწვია სწრაფი სოციალური თანასწორობის მოშლას დასავლეთში. და საბოლოო ჯამში ჩვენ მივიღეთ ისეთი პოლიტიკური სისტემა. ეხლა კი არის საუბარი deep state-ზე, მაგრამ მოდი ვთქვათ რა არის საბოლოო ჯამში ეს state-ი, ეს არის კორპოროკრატია სინამდვილეში, ეს არის ნუ რამოდენიმე. ძალთა ერთობას, მათ შორის კორპორაციები, მათ შორის სამხედრო, ესე იგი, ინდუსტრიული კომპლექსი და ბიუროკრატია, იმიტომ რომ ჩვენ პირდაპირ ვხედავთ, აგერ მერცის და მაკრონის მაგალითზე პირდაპირ ვხედავთ აი კლასიკურ ნიმუშებს ამ ტიპის მმართველების კორპორატიული წარსულით პოლიტიკურ თანამდებობაზე. და ამან კიდე ერთი მნიშვნელოვანი რამ გამოიწვია და რომელსაც დღეს აკრიტიკებენ დასავლეთში, მაგრამ ეს უკვე შემდგარი ფაქტია. დაიწყო საზოგადოების გამარტივების პროცესი. ნუ იმისთვის რომ ემართათ ელიტებს, დაიწყო საზოგადოების გამარტივების პროცესი. ყველა აკრიტიკებს დღეს ბოლონიის სისტემას განათლების სფეროში, ყველა აკრიტიკებს იმ რეფორმებს განათლების სისტემაში, რაც დაიწყო შეერთებულმა შტატებმა ცივი ომის შემდეგ, ევროპამ და შეერთებულმა შტატებმა. ნუ არსებობს, რა თქმა უნდა, გამონაკლისი, იქ ფინეთი არსებობს გამონაკლისი, სხვადასხვა სახელმწიფოები არსებობს როგორც გამონაკლისი, მაგრამ საბოლოო ჯამში ჩვენ ვხედავთ ერთ რაღაცას, რომ ჩინეთმა საბჭოთა სახელმძღვანელოები თარგმნა და დღეს მათემატიკას, ფიზიკას ასწავლის იმ სახელმძღვანელოებით, რა სახელმძღვანელოებითაც სწავლობდნენ საბჭოთა კავშირში და დღეს ჩინელებს აქვთ ამხელა მიღწევა და დასავლეთი, რომელიც მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ხუთი საუკუნე იყო უკონკურენტო ტექნოლოგიებში და განათლებაში და განვითარებაში, დღეს გამოიჩნდა მნიშვნელოვანი კონკურენტი და მისმა საზოგადოებამ დაიწყო პრიმიტივიზაცია, ესე ვთქვათ. ანუ მაღალი ტექნოლოგიების მიუხედავად ამ ცივილიზაციაში გაჩნდა შიდა ბარბაროსი, რაზეც შპენგლერი საუბრობდა. ჩვენთანაც მე ესე ვუყურებ ლიბერალურ საზოგადოებას, როგორც საზოგადოების იმ ნაწილს, რომელსაც სამყაროს ხედვები აქვს გამარტივებული. და მისი ყოფის არეალიც ესე რაღაც გამარტივებული. ამ გამარტივებამ გამოიწვია ის, რომ ნუ დემოკრატიის ინსტიტუტებმა დაიწყეს შერყნა, ერთი ის, რომ უთანასწორობა გაიზარდა, მეორე ის, რომ მარტივი გახდა მასების მანიპულაცია, მასებით მანიპულაცია. გაცილებით მარტივი გახდა, ვიდრე ეს იყო. აქამდე თუ არსებობდა რაღაცა ჯგუფები, რომლებსაც შეეძლოთ მასები საკუთარ მხარეს გადმოეწიათ და ასე შემდეგ, ამან ეხლა გაცილებით ტექნოლოგიების განვითარებამ და ასე შემდეგ, გაცილებით ისე აქცია ადამიანები კიდევ უფრო ჩაკეტდა. აი Facebook-ის ალგორითმიც რო ავიღოთ რა, ის მოგდით რაც გაინტერესებს. ანუ მაინც ჩაკეტილი ხარ, თითქოს უნდა ყოფილიყო შენი და სამყაროს ურთიერთობის საშუალება უნდა ყოფილიყო, ხო? ჩაიკეტე რაღაც ბაბლში და მიიღე საბოლოო ჯამში ბაბლების, აი ეხლა რაც ხდება ბაბლების რევოლუცია, ამ ადამიანებს მე ესეთი შთაბეჭდილება მაქვს, რომ შეიძლება ვიღაცა ფულს იღებს, მაგრამ ამ ადამიანებს აი ეს ბაბლი გონიათ სამყარო. აი ეს სამყაროს სურათს უყურებენ ბაბლის მეშვეობით და ვერც კი გრძნობენ, რომ სამყარო არ არის ესეთი და არსებობს უამრავი ადამიანი, რომელიც სხვანაირად ფიქრობს. და ეს განსხვავებული არ ნიშნავს მარტო ესე რუსათენობას. ამან გამოიწვია დემოკრატიული ინსტიტუტების კრიზისი და ამან გამოიწვია ის, რომ მათ შეუვლიათ მაგალითად რაღაცა ხელისუფლება აკრიტიკონ. მაგრამ ის მათ არ შეუვლიათ აკრიტიკონ ის გამომწვევი მიზეზები და არ შეუვლიათ პასუხი გაცენ იმ გეოპოლიტიკურ მდგომარეობას, რა მდგომარეობაც არის. ანუ გურამ, აი შენ გინახავს ისეთი რაღაც დისკუსია იმათი მხრიდან, რომლებიც რაღაც გეოპოლიტიკურ რეალობას ადეკვატურად პასუხობენ და მსჯელობა მიდის ამაზე და როგორ გაუმკლავდებიან ისინი ამას. ისევ ძველი ტექსტები არის, ისევ ძველი რაღაც მოწოდებები არის. არაფერი სიახლე თითქოს 2022-ის შემდეგ არ მომხდარა. და რაც მთავარია, გაფაციცებით მათთან დაკავშირებული მედია საშუალება გაფაციცებით ეძებს შერჩევით მაგალითებს იმისათვის, რომ მათ წარმოდგენაში რესტავრაცია გაუკეთონ იმ ძველი სამყაროს სურათ-ხატს. აი მაგალითად, აი გამორჩეულია ხოლმე, რომ აი ტრამპმა დღეში ხუთ ცალ ურთიერთგამომრიცხავ რაღაცას იძახის და მეორე დღეს კიდე საერთოდ, ხო, ხან ესია, ხან ისია და მაგრამ ნუ მივეჩვიეთ უკვე ამას და ველოდებით შედეგს, ხო, აი და რა დადგება. აი ხა მაგალითად პიცკზეა მიყვანილი უკვე უკრაინას სამშვიდობო შეთანხმება, ხო, რაღაც დასაწყისი მაინც ყოველ შემთხვევაში, ხო, ცეცხლის შეწყვეტა მაინც და აი ველოდებით ეხა, აბა ერთი როდის გაფორმდა. აი დღეს კი ეხა ზელენსკის დაელაპარაკა, იქ პუტინი აი პუტინი რო გააკრიტიკა მორჩა, ანუ ტრამპი დავიბრუნეთ. თუ რაღაც სხვანაირად თქვა, ამას ცოტა წაუყრუოთ და აი ეს ემსგავსება სხვათა შორის ძალიან ნიშანდობლივი ფილმია ქართული რეალობისთვის, მე ამას ვფიქრობდი, ნატრის ხე. იმიტომ რომ პრაქტიკულად ყველა ტიპოლოგიური პერსონაჟია გამოყვანილი და ეს არის ერთგვარი ელიოზობა. აი ეს ლოდინი ნებისმიერ პირობებში, ოღონდ მთავარია ის სამყაროს აქ რა ხდება და რა პროცესი ვითარდება, ამას მნიშვნელობა არ აქვს. ეს არის ლოდინი იმ აღთქმული მიწის, იმიტომ რომ მე ხო ჩემ მეგობრებსაც ვეკონტაქტები, აი პატარა ნიშანი რო გაჩნდეს რაღაცა სხვა ტიპის ნიუსი, რომ აი ეხა იქ აი ტრამპის მოწონების რეიტინგი არის ბოლო 70 წლის განმავლობაში პრეზიდენტებს რო ქონიათ პირველ 100 დღეში უდაბლესი ვარდანიშნული ეს და რა იცვლება, ტრამპი პრეზიდენტი აღარ იქნება, 4 წელს ვერ მიიყვანს ბოლომდე თუ აი ისეთი ტიპის სიახლეებზე გამოკიდება და ამითი იმის ჩვენება, რომ ყველაფერი ისევ დაბრუნდება სადღაც რაღაც მდგომარეობაში. მაშინ როცა ჩვენ ვხედავთ ყოველდღიურად სრულიად შესულ გარემოს, მე მგონი ესეთი ცხელი სავაჭრო ომი ჩინეთთან კი არა, მე არ ვიცი საერთოდ ვინმესთან, თუ ქონია ამერიკის შეერთებულ შტატებს, როგორ იცვლება პოლიტიკოსების დამოკიდებულება, როგორ იცვლება ძალთა ბალანსი და ნებისმიერი მოვლენა რომის პაპის დასაფლავება იქნება თუ სხვა რამ, არის ამის მანიფესტაცია და ასახვა. და ეს ქმნის რეალობის სურათის ტოტალურ გაყალბებას. ტოტალურად გაყალბებულია რეალობა. მე იმ პოზიციიდან არ ვსაუბრობ, რომ მე მაქვს ეგ სწორი სურათი მე ვსაუბრობ იმ პოზიციიდან, რომ იმისთვის, რომ ჩვენ რაღაცა სურათი გვქონდეს, საჭიროა სწორი დისკუსია, დისკურსი უფრო სწორედ. და ნუ მე რაღაცა მოსაზრება მაქვს, შენ მოსაზრება გაქვს, მაგრამ ვჯდებით და ოღონდ რაღაცა ფაქტები უნდა ვაღიაროთ. რაღაცები უნდა ვაღიაროთ, რომ სამყარო ისეთი არ არის, ელემენტარული რაც ხელთ გვაქვს, შერჩევით კი არ უნდა შევხედოთ რაღაც ინფორმაციებს, ანუ რაღაც მივიღოთ რა, ეს რაც არ უნდა ეჯახებოდეს ჩვენ წარმოდგენებს ეს რეალობა. ეს პროცესი საზოგადოებაში არ, ამიტომაც არ არის დემოკრატიული მოძრაობები. დემოკრატიული მოძრაობა პრინციპში ეს არის ისეთი მოძრაობა, ყოველთვის ესე იყო, რომელიც რთავს საკუთარ თავში სხვას. ეს მოძრაობა ვერ რთავს საკუთარ თავში. ანუ შიდა დისკუსიაც არა აქვთ განსხვავებული, ეშინიათ რაღაცა განსხვავებულის თქმა, შიდა კრიტიკაც არ ისმის და არის რაღაც ერთი მონოლითური რაღაც მოძრაობა. არა, რაღაც ჩნდება, სხვათა შორის, მე თანათანაბრ რომ საერთაშორისო მიმოხილვიდან დაუბრუნდეთ შიდა ამბავს, აი მე რამდენჯერმე შევესწარე, აი მაგალითად დღის წესრიგში დგას საკითხები, რამდენიმე საკითხი, ნუ ეხა ორი უფრო მახსენდება, ხო? პირველი, მაგალითად, შიდა დისკუსია აქვთ ესეთი, რომელიც არის ძალიან პრიმიტიულია და ნუ გულისხმობ და ორი არჩევნიდან რომელი ავირჩიოთ. მაგალითად, აი რუსთაველის გამზირი უნდა გადაიკვეთოს თუ არა ყოველ დღე, იმიტომ რომ იქ ადამიანების ნაწილი მიხვდა და ეს რამ შეუწყო ხელი ჯარიმებმა. იმიტომ რომ შენ როცა ხელოვნურად კიდე კეტავ რუსთაველის გზას ხარ 50 ადამიანი, ჩვეულებრივად შეგიძლია იდგე ტროტუარზე და გამოხატვის სრული თავისუფლება გაქვს, ნუ რაფერს გააფუჭებ და დაწვავ თორე იდექი და რაც გინდა მოითხოვე, მაგრამ 50 ადამიანით რო გამზირს კეტავ, ამას კამერა აფიქსირებს, მიდის ჯარიმა და იქნებ არ ღირს და თუ არ გადაიკეტება, სხვა ადამიანებიც შეწუხდებიან და მოვლენ, ხო? ფაქტი, ანუ მხარდამჭერი ხო ბევრად მეტი. ეს არის ერთი დისკუსია, ნახევარი ეგაც იმ ადამიანების ის არის, რომ რაღაცა არ მოწონთ და აღარ შედეგის თვალსაზრისით, ხო? ამიტომ შიდა დისკუსია ნახევარი იძახის, რომ ვიცი გადავკეტოთ, იმიტომ რომ ეს სიმბოლური აქტია, მეორე ნახევარი იძახის, რომ ნუ უბრალოდ სიგიჟეა რა, ანუ ამის გამო ეხა ამ სისტემასთან თავით დაჯახებას, ნუ აზრი არ აქვს. მაგალითად, ასევე შემოდის და ყოველდღიურად, აი დღეიდან რომ დავიწყოთ თუ იქნა გადათვლა, ყოველდღიურად უფრო და უფრო აქტუალური გახდება მთავარი საკითხი, რომელიც რაც არ უნდა ილაპარაკონ და პროპაგანდის ეს ხაზიც არსებობს, რომ იცი რა არის ჩვენ ნუ მივყვებით ხელისუფლების დღის წესრიგს, რატო ლაპარაკობთ არჩევნებზე? ეხა დღის წესრიგში დგას პოლიტპატიმრების გამოშვება, ხელისუფლების დელეგიტიმაცია, საერთაშორისო ასპარეზზე მუშაობა, რაც ნუ უკვე უბრალოდ გადნა, ხო, იმის რა ქვია, მარტის თოვლივით. და ამიტომ არ შეიძლება ეხა არჩევნებზე ლაპარაკი, მაგრამ ყოველდღიურად ეს თარიღი ახლოვდება. ანუ ოქტომბრის პირველ რიცხვში, თუ არ ვცდები 4 ოქტომბერს არის დანიშნული ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები. ქართულ ოცნებას შეიძლება ითქვას, საარჩევნო კამპანია დაწყებული აქვს. იმიტომ რომ ხშირად გონიათ ხოლმე, რომ მერე უნდა დაიწყოს რაღაცა პრეზენტაციით და შარშანაც ესე ეგონათ, მაგრამ გაზაფხულზე როდესაც დაიწყო გამჭვირვალობის კანონზე ლაპარაკი, ეს იყო რეალურად საარჩევნო კამპანია, იმიტომ რომ მაშინ ითქვა, რომ დღეს მთავარი მტერი არის ის უცხოური გავლენა, რომელსაც ცდილობს ამ ქვეყანაში ხელისუფლება შეცვალოს ნებისმიერ ფასად და გამოიყენოს აი ეს ძალები, რაზეც უკვე მთელი გადაცემა ვლაპარაკობთ. აქედან გამომდინარე, ყოველი დღე ჩვენ მიგვაახლოვებს ამ არჩევნებს და ეს საარჩევნო კამპანია არის, რომელსაც უკვე ძალიან დიდი ყურებადობა აქვს რა ტელევიზორში, საგამოძიებო კომისია პარლამენტში, რომელიც პარლამენტში მიმდინარეობს, დღეს კვლავ განახლდა აღდგომის შემდეგ მუშაობა და ეს პრაქტიკულად არის მანიფესტაცია იმ წარსულის, რაც ხდებოდა და იმ ძალების, რომელიც დღეს კიდევ არიან დარჩენილი პოლიტიკაში და ეხლა ცდილობენ აი იმ რაღაც დროშებს და რაღაც მარკეტინგულ ხირკლებს წამოფარებულებმა შესთავაზონ თითქოს და რაღაცა ალტერნატივა ქვეყანას. ამიტომ ეს თარიღი ყოველდღიურად მოახლოვდება. შესაბამისად, კითხვა არის მარტივი, რომ შენ ამაში მონაწილეობას იღებ თუ არ იღებ. თუ არ იღებ, ეს განვლილმა 6 თვმა ჩვენ გვანახა, რომ ეს თვითლიკვიდაციის მეც არაფერს არ მოიტანს და ეს თვითლიკვიდაცია მხოლოდ გაფორმდება ოქტომბერში, მეტი არაფერი არ მოხდება და ეს ხალხი დაასრულებს უბრალოდ პოლიტიკურ მოღვაწეობას, ან ვიღაცას უნდა ეყოს გაბედულება და გამოვიდეს იმიდან, აღიაროს უნდა. სინამდვილეში მას არ ჭირდება შეცდომა და ვაიმე, არა, ეს არის უბრალოდ მარცხის აღიარება. მან რაღაცა პლატფორმით ცადა, რაღაც ტაქტიკით, ესე ვთქვათ, ხელისუფლების ხელში ჩაგდება, ეს არ გამოვიდა დამარცხდა. ეხლა ან უნდა დარჩეს კონსტიტუციურ ველში და მიიღოს ამაში მონაწილეობა. ან მაშინ ნუ აზრი არ აქვს, რომ დაკიდოს ის თავის პოლიტიკური ბუცები კედელზე და წავიდეს სახლში. არის ესეთი შემთხვევა, როდესაც იმის მიუხედავად რაციონალურად არასწორად იქცევი და იცი შენივე დისკურსის და შენივე რაღაც რიტორიკის ტყვეობაში აღმოჩნდები. მე მგონია, რომ ბევრი ოპოზიციონერი მაგალითად გახარია ჯერჯერობით ამ რიტორიკის მსხვერპლია და რაღაცა დისკურსები და რაღაცა დღის წესრიგები, რომელსაც ქმნის მედია, რომელსაც ქმნის NGO-ები, გისრუტავენ შენ. ნუ გამოჩნდა აშკარად, იმიტომ რომ აი სულ ვფიქრობდი, გახარიას მთავარი ესე იგი პლიუსი უნდა ყოფილიყო ის, რომ ის უნდა ყოფილიყო განსხვავებული. ანუ და ეს შექმნიდა რაღაცა სიმძიმეს, რომ რაღაცა მესამე ძალის სიმძიმეს, ხო, რაც საზოგადოებაში არის მოთხოვნა, ობიექტურად ავიღოთ, მესამე ძალის მოთხოვნა არის. მაგრამ რა გააკეთა გახარიამ? გახარია პრინციპში მთლიანად აღმოჩნდა იმ რაღაც სივრცეში, რასაც მე ვუწოდებ რაღაც ნაცების სივრცეს, ხო? ხო, ანუ როცა შენი message box-ი მთლიანობაში ჯდება იმ რაღაც დიდ კონტექსტუალურ ჩარჩოში, რომელსაც ადგენს ნაციონალური მოძრაობა, რომელიც ორ პოსტულატს ეყრდნობა და მართალი თქვი შენ, რომ 2012 წლის მერე ეს კიდევ უფრო რადიკალური გახდა, ვიდრე ხელისუფლებაში ყოფნის დროს, ეს არის უპირობოდ რუსეთის მტრად გამოცხადება და უპირობოდ ყველაფერი, რასაც გვეტყვის ამერიკის ელჩი, აპრიორი კარგია და შესაბამისად იქ რო თქვან, რომ ორჯერ ორი ოთხია, რუსეთში ეს უკვე არის რაღაცა კრემლის პროპაგანდა, ამით და რაც შენ გიზღუდავს მთლიანად მოქმედების თავისუფლებას. ეს არის ეს გაყიდული პოლიტიკის, აი ამ სურათ ხატის თავზე მოხვევა, რომ შენ არ ქონდეს არანაირი მანევრის საშუალება, ხო, შენ უნდა იყო მძევალი გარკვეული კონსტრუქტის და ნარატივის და ჩვენ ამას აკეთებენ იმ ფონზე, როდესაც ჩვენ ვხედავთ, რომ უდიდესი სახელმწიფოებიც კი 180 გრადუსით ატრიალებენ მიდგომას, როცა ხედავენ, რომ რაღაცა ამოიწურა, ეს ხო პრაქტიკულად არავინ არ იძახის, მაგრამ ეს ხო არის პირდაპირ აღიარება, რომ დასავლეთი ამ შემთხვევაში უკრაინაში ომში დამარცხდა. აი შეიძლება ვიღაცას საფრანგეთს და ბრიტანეთს არ უნდა ამის აღიარება და ყველანაირად წვალობენ, მაგრამ ამერიკამ ეს უკვე აღიარა პრაქტიკულად, ხო? ეხლა მიდის ამის გაფორმებას, როგორ გაფორმდება ეს ყველაფერი. აი ამ ფონზე ადამიანები ცდილობენ, რომ ჩვენ ქვეყანაში შეინარჩუნონ ისეთი ჩარჩო, რომელიც ხელისუფლებას არ მიცემს საშუალებას. ეს შორს წაგვიყვანს ამაზე ლაპარაკი ფსიქოლოგიურად ეს რას უკავშირდება და რატომ აკეთებენ ამას, მაგრამ ეს არის ფაქტი უბრალოდ და მოცემულობა. გახარიას ნაწილში ცოტა რაში ვერ დაგეთანხმები, იცი რომ მას აქვს რაღაც ერთგვარი ნაღმები ჩადებული რა. იმიტომ რომ ის თავიდანვე ლაპარაკობდა ერთგვარ დღის წესრიგზე და ფაზებზე, ეხა არის ამის დრო, ეხა არის იმის დრო. ერთჩვენიერ დღეს მას ხელს არაფერი არ შეუშლის და გამოვიდეს თქვა, რომ ისე რა ჩვენ ეს პერიოდი რაც შეგვეძლო გავაკეთეთ, როგორც გავიარეთ, რაღაც შედეგებს მივაღწიეთ, აი ნახეთ, დამოკიდებულება, ჰაი-ჰუი, მაგრამ ეხა უნდა გაგრძელდეს და ის აუცილებლად მიიღებს არჩევნებში მონაწილეობას. კომისიაზე იმიტომ გამოცხადა და ჩვენ ყველამ ნახეთ პირდაპირ ეთერში 6 საათი, რომ ამაზე მეტი რაც იქ მოხდა პარლამენტში ვერ მოხდება, ამიტომ ის რაღაც ერთგვარი მოცვეთა აი ეს რაღაცა მძევლობიდან განთავისუფლება, რომ ეს რაღაც განყენებულია, მან დაანახა საზოგადოებას რა იქნება გახარიას პარტიის ცხოვრება პარლამენტის დარბაზში, ხო? არის რა თქმა უნდა უფრო რადიკალური ნაწილი, რომელიც პრაქტიკულად არ ვიცი, საკუთარი წარუმატებლობისგან დაბოღმილი უბრალოდ ცდილობს, რომ ძევლად აქციოს მთელი ოპოზიციური სპექტრი და გაარადიკალუროს და გაამარგინალოს, ეს არის ბატონი ნიკა გვარამია, რომელიც ყველაზე და სალომე ზურაბიშვილიც უკვე, რომელიც ყველაზე ნათელია ამ მაგალითის და შუაში რჩება ისეთი წარმონაქმნი, როგორც არის ლელო, რომელსაც აუცილებლად დაჭირდება რებრენდინგი, აი სად გაივლის შუაში, საინტერესოა რა. აქ შენ შეიძლება რომ ერთის მხრივ აღიარო მარცხი, ვიღაცა ეს დონორები წინა ხაზზე რო დგანან, გადავიდნენ უკან და სხვა ხალხი გამოწიონ წინ და იმიტომ თქვა რომ ეს დასრულდა, მაგრამ ცხოვრება უნდა გაგრძელდეს. ანუ პირველ რიგში ეს შემოდგომა იქნება ტესტი აი ამ გონიერებაზე. რა რისკის აღება არავის არ უნდა. მე მგონი ყველა ელოდება პირველი ვინ იქნება, პირველი ვინ გადადგას ნაბიჯს, რომ მერე გაყვენ. აქ მაგრამ მე მგონი ყველა არ გაყვება. ნუ ნაციონალური მოძრაობა რო ვერ გაყვება, გასაგებია, მაგრამ თვითონ ნაციონალური მოძრაობის ნახევარი არ ყვება ნაციონალურ მოძრაობას, მაგიტომ შეიქმნა ახალი პარტია, ხო? და გასაგებია, რომ ეს ნაციონალური მოძრაობა უკვე მარგინალური ძალაა, პოლიტიკურად მარგინალური ძალაა. უშუალოდ ნაციონალურ მოძრაობაზე ვსაუბრობ, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ მისი იდეებისა და მისი რაღაცა ჯგუფების რებრენდინგი არ შეიძლება და პირიქით ისინი მაგას აუცილებლად გააკეთებენ და აკეთებენ რეალურად ამას. ეხლა აქ მთავარი არის ის, რომ ჩვენთან არის პრინციპში პოლიტიკური კრიზისია, ხო, ობიექტურად რო ავიღოთ, ოღონდ კრიზისი არა იმ გაგებით, რომ აქ რაღაცა საშინელება ხდება, პროცესი არ მიდის და ასე შემდეგ, არამედ ის, რომ დემოკრატიული ინსტიტუტების გარყვნა ხდება იმ გაგებით, რომ ნუ ოპოზიცია, რეალური ოპოზიცია არ არსებობს, ანუ ოპოზიციის ის ძალები, რომლებიც საკუთარ საზოგადოებას უსმენენ და გამოხატავენ ამ საზოგადოების ინტერესებს, ესეთები არ ხვდება. აი მაგალითისთვის ვამბობ, პირველ 10 საკითხში, სოციალურ გამოკითხვაში, პირველი ორი დასახელდა სოციალური და უმუშევრობის საკითხი. ეს ორი საკითხი იყო მთავარი. არც ერთი მხარე ხმას არ იღებს ამასთან დაკავშირებით. არც ერთი მხარე არ აკეთებს აქცენტს და მთელ პოლიტიკურ სიმძიმეს ამაზე არ აგებს. სამაგიეროდ მთელ აქცენტს აკეთებენ სასამართლოზე და იგივე გამოკითხვით ჩანს, რომ სასამართლოს საკითხი მე-12 თუ მე-14 ადგილზე. ანუ საზოგადოებას დღეს სასამართლო არ აწუხებს. აი ჩვეულებრივ ადამიანს დღეს სასამართლო არ აწუხებს. ნაციონალების დროს ეს აწუხებდა, იმიტომ რომ 0.001%. არა, იმიტომ რომ რეპრესიული სადამსჯელო აპარატი მოქმედებდა და შენ იცი რომ თუ კი ვიღაცა პოლიციელმა რაღაც ბრალი წაგიყენა, ბოლოს სასამართლომ უნდა დაგიცვას და იქ არ არსებობს სასამართლო. და დღეს ობიექტურად რო ავიღოთ, აქამდე ყოველ შემთხვევაში ესე იყო, ნუ აი ჩვეულებრივ ადამიანს არ შეიძლება დაჭირდეს, ხო, არა კრიმინალს. თუ კი ნაციონალური მოძრაობის დროს პრაქტიკულად ესე იგი ყველა გადაწყვეტილება დამსაქმებლის პოზიციას ამაგრებდა და ნუ ამართლებდა, ხო? დღეს პირიქითაა შეცვლილი 60-40-ია დასაქმებული იგებს და უამრავი ადამიანი დაბრუნდა სამსახურში, გაგდებული ადამიანი. მათ შორის გავიხსენოთ, როდესაც წულუკიანი იყო იუსტიციის არა, კულტურის მინისტრი, მუზეუმიდან დაეთხოვა ადამიანები და სასამართლომ აღადგინა ისინი. ანუ ეს არა ის სივრცე, სადაც რომელიც საზოგადოების კონცენტრაციას მოითხოვს. მაგრამ მეორე მხრივ საზოგადოების დისკურსი ძალიან დავიწროვდა. აი ჩვენ ისეთ საკითხებზე ვსაუბრობთ, რომელიც საზოგადოებრივი ინტერესების ხშირ შემთხვევაში მიღმა არის. ოპოზიციური პარტიების შიდა ცხოვრება არ არის დღეს საზოგადოებრივი პარტიების საზოგადოების, ესე იგი, დღის წესრიგი. საზოგადოებას სხვა რაღაცები აინტერესებს და ეს ხმა არ საიდან არ ჩანს ყოველ შემთხვევაში პოლიტიკურ ველზე. და ეს ქმნის სწორედ დემოკრატიის ეროზიას გარკვეულწილად. ხელისუფლება ყველა პოლიტიკური ძალა უყურებს დიქოტომიურად, ხო? არსებობს პოზიცია, ოპოზიცია. ხელისუფლება უყურებს ოპოზიციის კუთხიდან და ის მას პასუხობს, ადეკვატურად პასუხობს ჯაბნის ყველა ბრძოლაში, მაგრამ ამ ბრძოლის სივრციდან გასულია მთელი რიგი ისეთი საკითხები და მთელი რიგი ისეთი სოციალური რეალობები, რომელიც საზოგადოებას აწუხებს. კი ბატონო, და რაც მთავარია, ამას ეს დაპირისპირება საჭიროებს რეალურად ადამიანებს, პოლიტიკოსებს, რომლებსაც უნდა ქონდეს კვალიფიკაცია, რომელსაც უნდა ქონდეს უნარი, რომ დაუპირისპირდეს თავის ოპონენტს და საზოგადოებას დაანახოს, რომ ის კონკურენტუნარიანია და მას შეუძლია რაღაც უკეთესად გაკეთება. ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები საუკეთესო საშუალებაა ამისთვის, იმიტომ რომ გულისხმობს ძალიან ფართო ჩართულობას. ხო, ანუ ეს ხო არ არის სიტყვაზე საპარლამენტო არჩევნები, ორი პარტია, ხუთი პარტია, რაღაც მხრივ ბრენდს ხაზავ, ესე ვთქვათ, და შესაბამისად სია შეიძლება ბოლომდე არ წაიკითხო, ხო? ერთი ორი ადამიანი შეიძლება წარმოადგენდეს ლოკომოტივს. თვითმმართველობის არჩევნები, სადაც შენ ირჩევ მერებს, გამგებლებს, საკრებულოს, თან ეს ყველაფერი გადანაწილებული არის რეგიონებში, სადაც ადამიანებმა უბრალოდ უფრო მეტი ცნობადობა მეტია, ხო, იცი ვის აძლევ ხმას. ეს საუკეთესო საშუალებაა იმისათვის, რომ ეს კონკურენტუნარიანობა აჩვენოს ოპოზიციამ, რასაც ჩვენ ვხედავთ, რომ ისინი კონცენტრირებული არიან, ასევე ერთგვაროვანი პოლიტიკოსის გამოყვანას. ოპოზიციური პარტიის ლიდერი რო ვიყო პირობითად. რას მაჩვენებდა წინა არჩევნები? წინა არჩევნები მაჩვენებდა, რომ იმ კომბინაციით, როგორც ეხლა არის ოპოზიციაში არა, მაგრამ პოტენციალი იმისა, რომ ქალაქები მოვიგო, დიდი ქალაქი, მათ შორის დედაქალაქი. ამის პოტენციალი არსებობს. თეორიული შანსი არსებობს. თუ სწორი სტრატეგია შევიმუშავებ, თუ არ ვიცი, გაერთიანებული ოპოზიციით თუ სხვა სახით, გამარჯვების შანსები არის. ანუ წინა არჩევნებმა ეს აჩვენა. კი ბატონო. შენ რო ეხლა არ იწყებ მუშაობას ამაზე, ანუ დედაქალაქის გამარჯვება ნიშნავს უკვე ნუ ძალაუფლების გაყოფას. ხო, მაგრამ ადამიანებმა 45% აიღეს და უბრალოდ ჩარეცხეს მტკვარში. რაზე ვლაპარაკობთ? ხო ხვდები? აი და შევიდნენ რაღაცა ქუდში აბსოლუტურად განწირულ პროცესში. და ნუ ეხლა ძალიან ძნელია ამ ხალხს ჩვენ მოვთხოვოთ აი ეს რაციონალიზმი, რაც ვლაპარაკობთ, ის კონფიგურაცია, ის შანსების დანახვა და მერე რეალიზება, რასაც ეხლა ჩვენ ვგულისხმობთ. ამიტომ მაინც მგონია, რომ ეს ყველაფერი იქნება განწირული, ისევ გადაივლის ყველაფერი სადღეგრძელოზე, ისევ გადაივლის შეურაცხყოფაზე და უბრალოდ ეს ხალხი და სწორია, უკვე სხვა შორის ოპოზიციური ამომრჩეველიც მიხვდა, რომ ჯობია, რომ ეს ნაწილი მართლა ეს ტოქსიური ნაწილი დამთავრდეს, გაჩერდეს და უბრალოდ აი იმ ყამირზე ბუნებრივად რაღაცა ახალი გაჩერდეს. ესა წარუმატებლობის, ესე იგი, მუდმივი წარუმატებლობის სადღაც უნდა გაწყდეს, კი ბატონო. დიდი მადლობა ნუკრი სტუმრობისთვის, საინტერესო დისკუსიისთვის, ყოველთვის მოხარული ვართ ამ სტუდიაში შენი სტუმრობით. ჩვენი დღევანდელი გადაცემა კი დასრულებულია, დავბრუნდებით ეთერში ხუთშაბათს, გემშვიდობებით დროებით.